საქართველოში დემოკრატიული უკუსვლისა და პოლიტიკური პლურალიზმის საფრთხეების შესახებ 14 ევროდეპუტატის ინიცირებულ რეზოლუციას ევროპარლამენტი კენჭს დღეს უყრის. დოკუმენტი მწვავე კრიტიკულ გზავნილებს შეიცავს. ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე უკუსვლაზე საუბრობს და საქართველოს ხელისუფლებისგან დაუყოვნებლივ მოითხოვს, როგორც უცხოური გავლენის გამჭვირვების, ისე ლგბტ პროპაგანდის წინააღმდეგ მიმართული კანონების გაუქმებას. ტექსტში ევროპარლამენტი კიდევ ერთხელ მოუწოდებს ევროკომისიას გადახედოს ვიზა ლიბერალიზაციის კრიტერიუმებს და შემოიღოს პერსონალური სანქციები, მათ შორის ქართული ოცნების დამფუძნებლის წინააღმდეგ. საქართველოს ხელისუფლებას კი მოუწოდებს, რომ დაუყოვნებლივ გაათავისუფლოს მიხეილ სააკაშვილი და ამოქმედოს სანქციები რუსეთის ფედერაციის წინააღმდეგ. რეზოლუციის პროექტთან დაკავშირებით ევროპარლამენტში საკმაოდ მწვავე დებატები გუშინ საღამოს შედგა. კანონმდებლების ნაწილის მხრიდან გაკეთდა განცხადებები და აღინიშნა, რომ ბოლო დროს მიღებულმა კანონებმა საქართველოს ევროკავშირში ინტეგრაცია შეაჩერა. მათივე განმარტებით, საქართველოსთვის ევროკავშირის კარი ღიაა, თუმცა მთავრობა ევროკავშირის ღირებულებებს და ევროპულ გეს ხელახლა უნდა დაუახლოვდეს. ევროდეპუტატების მეორე ნაწილი კი საქართველოში მიღებულ გადაწყვეტილებებს იწონებს და განმარტავს, რომ საქართველომ საკუთარი და არა უცხოური ძალების ინტერესები დაიცვა. And you will understand that this resolution has the aim of Georgia's sovereignty. ევროკავშირი და ამერიკის შეერთებული შტატები სანქციებით ემუქრებიან საქართველოს. რის გამო? იმიტომ, რომ საქართველოს მთავრობა უარს ამბობს იყოს ბრიუსელისა და ვაშინგტონის მარიონეტი. ამ ქვეყანამ დაიცვა საკუთარი ინტერესები და არა უცხოური ძალების. საქართველომ მიიღო მნიშვნელოვანი კანონები, მათ შორის უცხოური აგენტების შესახებ და LGBT პროპაგანდის შესახებ. დამტკიცებულია, რომ უცხოური არასამთავრობო ორგანიზაციები და ჟურნალისტები მუშაობენ საქართველოს ინტერესების საწინააღმდეგოდ. ეს სტრუქტურები მხარს უჭერენ ამერიკისა და გლობალისტების დოქტრინას და ისინი ძირს უთხრიან ეროვნულ სახელმწიფოს. მათ სურს საქართველო კიდევ ერთ ევროატლანტიკურ მარიონეტად და კოლონიად აქციონ. საქართველოში დემოკრატიული უკუსვლა არ არის და იმედი მაქვს, საქართველოს არ ელოდება იგივე ბედი, რაც სხვა ევროპულ სახელმწიფოებს, რომლებიც ახლა სხვა სახელმწიფოთა მარიონეტებს წარმოადგენენ. არსებობს აღშფოთება და განრისხება ევროკავშირის ჩარევის გამო საქართველოს სუვერენიტეტში. ეს არის საქართველოსთვის კარნახის მცდელობა. საქართველო მიიღო კანონი, რომელიც ეწინააღმდეგება ექსტრემისტულ იდეოლოგიას. სლოვაკეთში ჩვენ ვართ ტრადიციული საზოგადოება, ისევე როგორც ეს საქართველოსია. ჩვენ არ გვინდა კონდეს სხვადასხვა გენდერი. ოჯახი არის დედა, მამა და შვილები. ამიტომ მე მხარდაჭერას ვუცხადებ საქართველოს. შეხედეთ ამერიკულ ნეოლიბერალურ ფონდებს, რომლებიც დიდ ძალთანხებს ხარჯავენ მთავრობების ჩამოს საგდებად, რომლებიც არ მოსონთ. რუსეთი თუ იმავეს გააკეთებს, ყველა ხმამაღლა დაიწყებს ყვირილს. ეს აზრს მოკლებულია. თქვენ გეზიზღებათ საქართველო, რადგანაც მას სურს პრაგმატული ურთიერთობა რუსეთთან. საქართველოს სურს დიალოგი და მშვიდობა. ჩვენც ეს გვინდა სლოვაკეთში. სწორედ ამიტომ ეს როლა სლოვაკეთის პრემიერ-მინისტრ ფიცოს ექსტრემისტმა. ქართული ოცნების გამარჯვების შემთხვევაში ზოგიერთი იმედოვნებს შედეგების გადახედვას, რამაც შეიძლება ქვეყანა ახალ მაიდნამდე მიიყვანოს და ევროპარლამენტის ეს რეზოლუცია მიზნად ისახავს გავლენა მოახდინოს საქართველოს არჩევნებზე. ქართველებს არ სურთ ბრძანებების მიღება მოსკოვიდან ან არჩევების მიღება ბრიუსელიდან. 26 ოქტომბერს მხოლოდ ქართველებმა უნდა აირჩიონ თავიანთი მომავალი. მათ ჭკუა არ უნდა ვასწავლოთ. ეს მამაციერი თავად აირჩევს თავის ბედს. კოლეგებო, თქვენი აღშფოთება კანონთან დაკავშირებით, რომელიც საქართველოს პარლამენტმა მიიღო, რომელიც იცავს მოზარდებს და უმცირესობებს, წაიკითხეთ მაინც ეს კანონი. იქ არაფერია ისეთი, რაც ამართლებს ამ კანონპროექტს. თქვენ გეშინიათ საქართველოში დემოკრატიის, თქვენ არ გაწუხებთ ეს საკითხი. თქვენ არიღებთ იმას, რომ ვიღაც უარს ამბობს თქვენს LGBT პროპაგანდაზე და ამბობს, რომ ორისქესი სისტემა არის ოჯახის საფუძველი. თქვენ აღნიშნავთ, რომ ეს არის კარგი, მაგრამ ჩვენ შობადობის მაჩვენებელი ისტორიულად ყველაზე დაბალ დონეზეა ევროპაში. პატივი ეცით საერთაშორისო კანონებს, პატივი ეცით საქართველოს სუვერენიტეტს, პატივი ეცით საქართველოს უნარს. მიიღო საკუთარი კანონები და დაუბრუნდით რეალობას. მოქმედი მთავრობა არ არის ევროპული მომავლით დაინტერესებული. ის ცვლის პოლიტიკას, რომ უფრო მჭიდროდ იყოს დაკავშირებული რუსეთთან და ცვლის კანონმდებლობას, რათა იქცეს გამტარად რუსი ოლიგარქებისთვის. მე შემიძლია მხოლოდ სურვილი გამოვთქვა, რომ საქართველოს მოქალაქეებმა, რომელთა უმრავლესობაც საქართველოს მომავალს ევროპაში ხედავს, დაინახონ, თუ ვინ აშორებს მათ ევროკავშირს. მე მათ ვუსურვებს სიმტკიცეს მომდევნო კვირებში. თუმცა მე ასევე ვარ ევროპული ინსტიტუტის ნაწილი. ჩვენ განზე მდგომი ხალხი არ ვართ. ჩვენ ვართ ჩართულები. ჩვენ საქართველოს მივანიჭეთ ევროკავშირის წევრობის კანდიდატის სტატუსი და მისი უკან წაღება შეგვიძლია. ჩვენ მივანიჭეთ საქართველოს ვიზა ლიბერალიზაცია და ჩვენ ამის წაღებაც შეგვიძლია უკან. ჩვენ გადავდეთ ინდივიდუალური სანქციების დაწესება. იმ იმედით, რომ არ დავკარგავდით საქართველოს და ის ოკუპანტ რუსეთთან არ დარჩებოდა, მაგრამ ჩვენ მას ვკარგავთ. ჩვენ ბრძოლას ვერ ვუხელმძღვანელებთ, რადგანაც ჩვენ არ ვართ პუტინი და კრემლი, რომელიც ყველგან ერევა. ამ ბრძოლას უნდა უხელმძღვანელონ ქართველმა პოლიტიკოსებმა და მოქალაქეებმა, მაგრამ ჩვენ
ჩვენ შეგვიძლია მათი დახმარება ამ ბრძოლაში. ჩვენ შეგვიძლია გავურთულოთ საქმე რუსეთს. ამის ბევრი მაგალითი გვაქვს, რომ ევროპამ ძალზე დააგვიანა ბრძოლაში. შეიძლება ერთხელ მაინც დროულად ვიყოთ ადგილზე.